განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრი, ევროპის განათლების ეროვნული და რეგიონული ინსპექტირების ასოციაციის რიგით 27 საერთაშორისო სემინარს მასპინძლობს. ღონისძიებაში ევროპის 14 ქვეყნის 23 წარმომადგენელი მონაწილეობს. მონაწილეები ზოგადი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის მექანიზმებს, საერთაშორისო ზოგადსაგანმანათლებლო პროგრამებსა და მათი აღიარების პროცედურებს განიხილავენ. ღონისძიებაზე განხილული იქნება ზოგადი განათლების ხარისხის საკითხებთან დაკავშირებული გამოწვევები და ასევე მსჯელობა შეეხება საერთაშორისო ზოგადსაგანმანათლებლო პროგრამების აღიარების მიმართულებას. იცით, რომ დღეს საქართველოში აღიარებულია ხუთი საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც საქართველოს 19 სკოლაში ახორციელებს საერთაშორისო აღიარებულ პროგრამებს. მოხარულები ვართ, რომ ვიმყოფებით განათლების ინსპექცირების საერთაშორისო კონფერენციაზე, რომელსაც საქართველოდან ჩვენმა კოლეგებმა გაუწიეს ორგანიზება და მასპინძლობა. ვთვლით, რომ საქართველოსა და დასავლეთ ევროპის ქვეყნებს შორის კავშირი ძალიან მნიშვნელოვანია. კონფერენციის ყველა მონაწილეს ექნება შესაძლებლობა, რომ მეტი შეიტყოს საქართველოში ზოგადი განათლების სისტემისა და ინსპექტირების შესახებ. ვთვლი, რომ განათლება ყველაზე მნიშვნელოვანია მსოფლიოში და მათ შორის ჩვენი შვილებისთვის. ასე რომ უკეთესი სწავლება, უკეთესი განათლება, ეს არის ჩვენი მიზანი.